ენა აზროვნებს ბევრად უფრო ღრმად, ვიდრე ცალკეული პიროვნება, თუ გინდ გენიალური. იტყვის რომელიმე მემატიანე, დავით აღმაშენებელმა განამტკიცა ხელმწიფება საქართველოსი. ამავე დროს მიმართავს რომელიმე დიასახლისი თავის გოგონას. შვილო, თქვილი გამტკიცე. აქ პირველ შემთხვევაში მტკიცება იგულვებს გამაგრებას, მეორე შემთხვევაში გაწმენდას. გამოდის, რაც მტკიცი არის, ის წმინდა და რაც წმინდა, მტკიცე. ვინ გაიაზრა ეს? ყველა ჩვენგანს ენა უკვე ქმნილი ხვდება წინ. ყოველი ენა უფლის საღმრთო კეთილგანგებულებითაა შექმნილი და მას იმთავითვე მინიჭებული აქვს მისია, რომელიც ერმა კეთილი ნებით უნდა ამოიცნოს და საღმრთო სიყვარულით ანთებულმა განახორციელოს. ესაა ჭეშმარიტი სინერგია, ღვთისა და კაცის ნებათა თანხვედრა და ენაც ამ სინერგიის მატარებელი და გამომხატველია. ათასწლეულებს ითვლის საქართველოს ისტორია. ჩვენმა კულტურამ ყველა დროსა და იდეოლოგიას გაუძლო. აქედან გაიტაცეს არგონავტებმა ოქროს აწმისით საიდუმლო ცოდნა და მედიცინა, რომელსაც თან გაჰყვა საქართველოს საკვირველი მცენარეულობის იდუმალი სამკურნალო მეთოდი. ეს მცირე, მაგრამ მშვენიერი ქვეყანა ცივილიზაციათა შესაყარზე მდებარეობს. ალბათ ამიტომაც სწორედ აქინება უფალმა კვართის დაფლვა. სწორედ უფლის კვართი აცხადებს საიდუმლოდ ქართული ენის თვისებას. ჯვარცმას ამ ქვეყანაში, რაც აღდგომით უნდა განსრულდეს მარადიულობაში. სწორედ ეს მემსხვერპლეობაა ის არსებითი, რასაც ქართველი სოფლიური ცხოვრება ემსახურება. მითოსი კოსმიური ამბავია, კოსმიური და არა ისტორიული. ძველი რომაელი ავტორი საულუსტიუსი ეხება ატისის მითოსს, ეუბნება მკითხველს, ეს არ ყოფილა, ხოლო არის ყოველთვის. აი ზედმიწევნილი ფორმულა მითოსისა. უხსოვარ დროში საულუსტიუსის დაბადებამდე ქართველი დედა ასე მოუთხრობდა შვილს. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. მამა ღმერთს ერთი დევი ჰყავდა. ესე იგი მითოსი საულუსტიუსამდე გაუგია სწორედ ქართულ გენიას. განვიხილოთ ახლა პრომეთეს მითოსი. პრომეთეს ქართული ვარიანტია ამირანი, რომელიც მიჯაჭვულია კავკასიის ერთნაპრალზე. საქართველოს სხვადასხვა კუთხეში მჭედლების სიმბოლურ ჯაჭვს ჭედენ. თუ ამირანმა აიწყვიტა, ახალი ჯაჭვი მზად გვექნებაო ამბობენ. ეს ვარიანტი საოცარია და თანაც საცნაური. საოცარი, რადგან მითოსი აქ კულტურ ქმედებაში გადადის. ჩვენი ეპოქის ბოლო დრომდე მჭედლები საქართველოში მართლაც სჭედდნენ ასეთ ჯაჭვს. საცნაური, რადგან საკვირველი. პრომეთეს, რომელმაც ცეცხლი მოუპოვა კაცობრიობას, ქართველი ახალი ძალით უგრძელებს მიჯაჭვულობას. საკვირველება ადვილი ასახსნელია. პრომეთეს შინაგან არ მოუპოვებია ცეცხლი მსხვერპლის გზით. მან ის ძალმომრეობით მოიტაცა. პრომეთე თაუნებაა. ქართველი კაცის ცხოვრების თვისება კი მემსხვერპლეობა. ევროპელი მკვლევარნი თავს იმტვრევენ ახსნისათვის იმისა, თუ რატომ უკორტნის არწივი პრომეთეს მაინცა და მაინც ღვიძლს. ქართული ენის გენია ამასაც ხსნის. ყოველ ორგანოს ადამიანისა ეს სიტყვება რომელიმე ფსიქიური მოვლენა. მაგალითად, ნაღველს ნაღვლიანობა. ღვიძლი ორგანოა სიფხიზლეს. თუ ღვიძლი დაგიზიანდა, ცნობილია ეს, უძილობა გემართება. ღვიძლი. ეს გენიალური ტყუპი ქართული ენისა ერთი მოჭრით ხსნის საიდუმლოს. ეკლესიური სწავლებით მღვიძარება უდიდესი სათნოებაა. ეს არის ღმერთის არ დავიწყება. ესე იგი, ქართველმა კაცმა შინაგან იცის ღვთისმორჩილების ფასი და მისი საწინააღმდეგო, თავნებობა, ამირანის სახით მიაჯაჭვა კლდეზე.
რითაც იჩენს სიფხიზლეს, რათა ღვთის მარადიული სული მიიტანოს ცათა სასუფეველში. აქ ერთი მოქნევით ახსნილია წუთისოფლის მთავარის აზრისი. ქართველს სწორედ ისახარებს, რომ არის საერთოდ. ეს სიხარული ჩვენში ისეა გამჯდარი, რომ ჩვენ ხშირად ყვავილზე თუ საერთოდ მცენარეზე მაგიერ ამისა იზრდება, ხმარობთ, ხარობს. ორფეოსი საქართველოში ყოველდღე იბადება. გაახარე, გაიხარე. აი მთავარი ხტილი ქართული ბუნებისა. ეს მეტყველებს შეუწყე ხელი სხვის ზრდას, რათა ამით თვითონ იზრდებოდე. ჩვენ კიდევ ვაგრძელებთ იმათ ტრადიციას, იმათ ვენაცვალე, იმათ ძალას ვენაცვალე, რომ ეს ეკლესია აგვიშენეს. და მარიკოვის გონოდეს რა მომწანებული გავით და რა გიორგი დიდება გქვა. მუშაობის შესაძლებლობისა გაიხარეთ Nai